რუკმა გამოიცალა ხელიდან ხალხსა გაბოროტებულია სოფელი რა უნაქნას ერასაც საწავიდნენ სად რა გააკეთონ ყველას მთელი გლეხები მაგას ჩივიან საცოდავად რომ აი ასე და ისე ეგ რას მიზღებში რომ არ ყოფილა ეგეთი ამანტყოფობა აქ ყველსა მიმაშვებით რა ქვია ჩვეულები მარილწყალში ვინახავ და რძეს და რამეს არ ვიყენებ ფქვილს ფყიდლობდი მაგ ძროხით გამომეცალა ხელიდან როიტყვენ ღმერთი კაცი ბიჭო და ღმერთი ისინო და ისე მოგვივით სოფელში აზასულა 4 ძროხარი სამ ძროხარი დავადებული ავდექი და გავატარე რა გიყო პაპა მეც არ შემიძლია ვერ არ დავადებულიო და გაყიდო ასაფინახა ერთი მეორე და მიეციო ის кайფას მოქცესო კი ბატონო ძალიან გავეხარდა მე სხვათა შორისაც